قبر دبي خالي سر نزلش قبني لي لا يم دروس دا იმ დგომარეობაში მყოფი ადამიანი, რომელ დგომარეობაში ის იყო, განადგურებული შეშინება ისინი აღმარებენ ხალხს. ამისთვის დავიდით ხოლმე, ხუში მას მონაწილეობა არ მიუღია. ამაში არ დასწერა. იმდენ გადაადგა თქვა. კი ბატონო, კი ბატონო, პერანი როდესაც მოვიდა, ნაგავსკია, იმ ნაგასანაგვეში ჩავდა ეს პერანი, იმიტომ რომ ეს პერანი იყო დახეული. როდესაც მე ვაშოშვილები დავაშველებდი, ჯგუფი იყო, ხო მარტო ერთი ყორი იყო, დღესაც ყორი ჯგუფში შეიძლება მომხვდაო, ანუ ეს გასულია. როდესაც მეორე, უკვე მეორე ნაწილზე გადავედით მაშინ. ხო. როდესაც ის ჩადის მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა ისევ სამძიმარი გამოუცხადო ოჯახს, როგორც მე, ადვოკატი, ისე ჩემი დაცვის ქვეშ მყოფი ოჯახის სახელით. ძალიან ცუდი განცხადებები გაკეთდა ხალხო. ძალიან ცუდად შეფუთული ინფორმაცია მიაწოდეს ოჯახს და ოჯახის კი ამ შეფუთული ინფორმაციის საფუძველზე აკეთებს ინფორმაციას. არანაირად არ მაქვს იმის უფლება, რომ ოჯახს უსაყვედრო, იმიტომ რომ რაც ინფორმაცია მიაწოდეს მას, იმის საფუძველზე მას გააკეთებს ეს ინფორმაცია. ჟურნალისტებს ყველას ტელევიზიას მოგვართავ ჩემს მიერ გაკეთებულ ინფორმაციას. არ დააკლოთ რამე და არც მიამატოთ რამე. თქვენ ყველას, აბსოლუტურად ყველა ჟურნალისტს, ყველა ტელევიზიას გააქვთ უკვე მასალები. ვინ მოგცათ ეს მასალები, არ ვიცი, მაგრამ ტომობით დევს ტელევიზიაში აი ეს მასალები. თუ ინფორმაციას აკეთებთ მტკიცებულებაზე დაყრდნობით, ანუ ჩვენებაზე დაყრდნობით, მაშინ ნუ მიამატებთ და ნუ გამოაკლებთ იმ ინფორმაციას, იმიტომ რომ ის არის ოფიციალური ინფორმაცია და ამ ოფიციალური ინფორმაციის მოკლება ან დამატება არ შეიძლება. ასე რომ თქვენი ინტერპრეტაციით ან ტელევიზიებმა, ტელევიზიის ჟურნალისტებმა, ტელევიზიის არ ვიცი ხელმძღვანელებმა, ვინც უნდა მან მიიღოს თავის თავზე, ვინც გააკეთა ეს ინფორმაციები, ვინც დაამატა. როგორც ხედავ, ანუ აქ მოვედით და მისმენთ ტუხსას. მგონია, რომ თქვენი განცხადების შინა არს, უნდა ეხებოდა სახლიდანი შენს უჩვენებას, მაგრამ ერთ სავე ზუსტად ჩემს კითხვაში. როდესაც ისრები გადმოგავთ მედიაზე, სად ხავით 7 დღის განმავლობაში, როდესაც მე და ჩემი კოლეგები მობილურზე გირეკავდით, ოფისებში მოდიოდით, არ პასუხობდით, არ პასუხობდით, არ არის, არ არის, არემზე მოსვლა, ოფისში მოსვლა, თავზე დადგომა, იმიტომ რომ ეს სხვა საქმეს ვაკეთებ. მე ხო თქვენთან არ მქონდა რაიმე პრეტენზია, მე ხო თქვენ გეუბნებოდით უკვე რაიმე ინფორმაცია მეცოდინებოდა აუცილებლად მოხსენებით. ხო ვერ იყვით იმას, ხო ვერ იყვით იმას, რომ ზიათასაშვილმა არ მოგცათ რაიმე ინფორმაცია. თუ არ ამაყობთ, თუ არ ამაყობთ ინფორმაცია, ახალი ინფორმაცია, მე ჟურნალისტური ინფორმაციაზე დაყნობით ახალ ინფორმაციას ვერ გავაკეთებ. ახალი ინფორმაცია ანძების ამონაწერი მე არ მაქვს ეს ელემენტური კითხვები იყო საკითხი. მე არ მაქვს ეს ანძები. მე სანამ არ მომაწოდებს გამოძიება ინფორმაციას, სანამ გამოძიებიდან არ ვიქნები ინფორმირებული, მაგრამ მე ვერ გავაკეთებ. ხო, ხარ წელი თანაცვლილი. შეცვალა თუ არა? არა. და ამ მოხდა რა გასაჩენად არ მისდევთ. არა, არა. არა, მაგას კი ბატონო. მოდით რა საფაზე გადავიდეთ. საფაზე გამოდით. აა შეცვალა თუ არა? ახლებიანს ჩვენება არ შეუცვლია. პირველი ჩვენება და მეორე ჩვენება ეგრეთ წოდებული, ეს არის გაგრძელება მისი. ერთი ჩვენება, პირველი ჩვენება არის თხრობა, მეორე ჩვენება არის კითხვა პასუხი. ანუ ეს არის ჩვენების დაზუსტება და არა ჩვენების შეცვლა. რომელი ჩვენებაში ამბობს, რომ არის ჩვენებაში საცემ? რომელიმეში ამბობს ხრობი ჩი და კითხვა პასუხი. ის ამბობს, რომ არ მისდევს. ყველა ჩვენებაში ვამბობ, რომ მას მიზერდნენ საცემად. პირველი ჩვენება, რომელიც ვახუახლედიანმა მისცა, იქ წერია: მოგხსდებდნენ, შეურაცხყოფას გვაყენებდნენ. მეორე ჩვენებაში, როდესაც რასაც თქვენ უწოდებთ კითხვა პასუხს, ამ ჩვენებაში ვახუახლედიანი წერს: მოგდებდნენ, გვეუბნებოდნენ, გაჩერდით. მე დამრჩა შთაბეჭდილება, რომ მათ ჩვენთვის ფიზიკური ზიანის მოყენება არ უნდოდა. არის თუ არა ეს ჩვენება არ უნდოდა და არც ისე ჩვენი ჩვენება. კითხვა, რა ვიცით?
კითხვა აქვს გამომძიებელს დასმული. თქვენს მიმართ თუ იყო ფიზიკური ზიანის მიყენების ან რაიმე უბედურების მომდანი, ან ცემა, წამება, თქვათ, განადგურების მუქარა, ესეთი მუქარა არ ყოფილა, მაგრამ მათი მოქმედებით ყველაფერი აიხსნებოდა, ან ისინი მოგდებდნენ საცემად. დასაპატიჟებლად ამბობს. პირველ ჩვენებაშიც ამას ამბობს, პირველ ჩვენებაშიც ამას ამბობს, მეორე ჩვენებაშიც ამას ამბობს და ყოველთვის ამას გაიმეორებს. ისინი მოგდებდნენ საცემად. Ivery, Sana Magas got in the passos. Ivery, incident is dross. Rodesat Chubi Mokda, Akhagas their stories. Andros, Akhadiani, Ivery, Zamushive, Ikoiko. Arabs, sorry, Informatia. Ivery, Zamushive, Ikariko. Shame a dead damage, Dapladiani, Rots out of Pella Pace. That's not that. The Isat Marebsda, Ashoshminev, Sassi and Bosom, that's the Shoshminev Lab, Nivedi, Korogots, me as a Chem the Chakarashvili is Gamovi, the Isini, Atmareb and Hubs. Amistris Davidi, Victoria, Chupshi must want a chile of Armilia. Is it? Chupshi, I'm going to tell you about it. I'm going to tell you about it. სახლში იქ ბუნკერი კი არ არის, ანუ სადაც ნაგავს ყრიან, იმ ნაგავსში ჩააგდო ესპერანგი, იმიტომ რომ ესპერანგი იყო დახეული, გასისხლიანებული, კი ბატონო, და სახლში შეშინდა. ბატონო, ხუმში თუ ასეზე მონაწილეობა რამ დახია და რამ დახია. მაშინ თავიდან ბოლომდე გერმინდა. თუ არა და ასე ამოგლეჯილი, ეს ყველაფერი თქვენ თანაც. ეს ესპერანგი რატომ არ არის სახლში? როდესაც მე ვაშოშმინებდი და ვაშველებდი, იქ ჯგუფი იყო, ხო, მარტო ერთი ხო არიყო და ესა ხო არ იყო ჯგუფში, შეიძლება მომხვდა, ანუ ეს გასმულია, ხელი არის გასმული. თვითონაც არის ცოდა და კარგად ჩანს ვიდეო ფირში, როგორ თვითონაც იხედება ეს რა არისო. როცა შაქარაშვილი ეუბნება, რომ ეს რა არისო, თვითონაც არის ცოდა მან. ეთქობა ჯგუფში მომხვდა ხელი, ანუ გაშველების დროს შეიძლება მომხვდა ხელი. ჩვენ ეს განსაზღვრეთ ამ ვიდეოდან. ბატონო, ეს განცდა არის, ეს განცდა კი არა, ეს არის სიმართლე, განცდა არ რჩება ჩვენ. როდესაც ვამბობ, ესე იგი ოფიციალურად ვაცხადებ, ეს არ არის თქვა ჩხუბში მონაწილეობის მიზნით მიღებული და ჩხუბში მონაწილეობა მას არ მეუღია. კიდევ რა შეკითხვა? ეს რომ პერანგი არ არის დახეული, ხო? პერანგი დახეული. პერანგი დახეული იყო. როდესაც მეორე, უკვე მეორე ნაწილზე გადავედით მაშინ. ხო. როდესაც ის ჩადის ხიდზე, უხვევს და ჩადის ბუჩქებში, ანუ 4 მეტრით დაახლოებით ციცაბოზე ჩადის. იქ არის ეკალბარდები. ანუ ვეჭიდებოდი ბალახებსო, ვეჭიდებოდი ეკლებსო და ისე ჩავდიოდი, ანუ ჩავსრიალდიო. იქ და ეხა ზუსტად გაჭუჭყიანდა პერანგი, ის და ეხა გასისხლიანდა თვითონაც, ეკალბარდებით არის დაჭაპნილი და იმ დროს დამეხა პერანგი. რომ არ სახში რომ არ შეშინებოდა, ამიტომ გავიხადე ეს დახეული პერანგი და ჩავარდე იმ ნაგვის ბუჩქში. ეს არის დაფიქსირებული საგამოძიებო ჩვენებაშიც, ეს არის დაფიქსირებული ექსპერტიზის ზონაში. შეიძლება შეიძლება და ნაკლებიანი არის სრულწლოვანი, ხო? თქვენ როგორ გონიათ იმ მდგომარეობაში მყოფი ადამიანი, რომელ მდგომარეობაშიც ის იყო, განადგურებული, შეშინებული, დასტრესილი, დღესაც არ არის სტრესიდან გამოსული, ის ამას ფიქრობდა, ის ფიქრობდა იმას მხოლოდ, რომ ჩემს მშობლებს შევაშინებოთ, ამიტომ გადავდო. იმისთვის არ გადაუგდია, რომ ეს მიუტკიცება არ ყოფილიყო. არ დაეკა პოლიციაში. არ დაეკა, არ დაეკა. ბატონო, რატომ არ ერთო? არა, როგორც თქვენ ამბობთ, მე ახლა რატომ არ არ დაეკა პოლიციაში. მე მოიფიქრა პოლიციაში დარეგვა.
ვერ მოიფიქრა პოლიციაში დაიყვა. როგორ ვაიძულებ ჩვენ ადამიანს პოლიციაში უნდა დაიყვა? ეს ნებისმიერი კი ბატონო, ეს ნებისმიერი ადამიანის ბალია და მოვალეობა კი ბატონო, უფლებაცა რომ დარეკოს პოლიციაში. მე მაგათაც დავრეკავდი, თქვენ მაგათაც დარეკავთ, მაგრამ ყველა ვერ დარეკავს პოლიციაში. ვერ დავაბარებ ჩვენ იმისო გინათვალე პოლიციაში დარეკოს. თუმცა უფლება არის ეს და მოვალეობაც დარეკოს პოლიციაში. პირველი ინციდენტის დროს მას დარეკილი არსად არ აქვს, მეორე ინციდენტის დროს თავის მეგობრებს ურეკავს. მიშველეთ, მომეშველეთ, აქ ავარ, ვიმალები და მომეშველეთ რომ დამიყვანოთ. აი სა თუ ის ნალიდა რა, ალბატონიზია, თუ ის მოიშველა ჭირდება თავის მეგობრებს, მეგობრებს ურეკავს. პოლიციას ვერ დაუ თავის მეგობრებს ურეკავს. აი სა არის არ ვიცი ჯერჯერობით ამისა ინფორმაცია არ მაქვს რომ იგეგმებოდეს მისი დაკითხვა თუ დაკითხვა თუ გამოგიძახებენ აუცილებლად პირველივე დღეებიდან პირველივე წუთებიდან ჩვენ თანამშრომლობ გამოძიებას და გამოვაცხადეთ თანხმობა გამოძიებასთან თანამშრომლობისა ნეტარირადები იცოდეთ დამატებით და თუ კი რაიმე გაგვახსენდება მზად ვართ რომ გამოძიებას მოვახსენებთ თავ დანამცია ერთი კიდევ ერთი საკითხი როდის დატოვა ტერიტორია ჩვენ ვამბობთ იქ დაახლოებით საათებს. დაახლოებით საათებს. დაახლოებით შეიძლება იყოს 2 საათი, დაახლოებით 2 საათი. საუბარი მაშინ ჩვენ უნდა შეეწერა რომ პირველ საათზე. შეიძლება მივიდო დაახლოებით, კი ბატონო. ვერ მოსთხო, კიდევ ერთხელ ვამბობ. კიდევ ერთხელ ვამბობ, გასაგებია კითხვა. კიდევ ერთხელ ვამბობ, აღელდებულ ადამიანს ანუ შიში მყოფ ადამიანს, დასტრესილ ადამიანს ვერ მოვთხოვთ წუთებზე და წამებზე საუბარ. მაშინ ადამიანი ვერ გძნობს დროს. სახში მივიდა სადღაც 3-დან 4, 3-ის ნახევარი ალბათ. მან დაურეკა თავის მეგობარს, არა ერთხელ დაურეკა თავის მეგობრებს და ერთ-ერთი ლუკა ბეჟანიშვილი თუ აღწდები, მან გამოაგზავნა ტაქსი თავისი სამეზობლოდან, ჩავიდა ტაქსი და ტაქსის წამოიყვანა. კი ბატონო, მოგახსენებთ, ანუ ეს მას ხო შიში ჰქონდა და ვერ გამოდიოდა. დამალული როცა იყო ვერ გამოდიოდა, ხო? ლუკას უთხრა რომ სამი სიგნალი მომცესო ტაქსმაო რომ მე მივიჩნიო რომ ის არის ჩემი. იმიტომ რომ შიში ჰქონდა, იქნებ კიდე ისინი ყოფილიყვნენ. რო გამოსულიყო და ისინი ყოფილიყვნენ, ხო იგივე ცემა მოხდებოდა, შეიძლება იგივე მკვლელობა მოხდებოდა. მერთმა დაიფაროს და ესეც უნდა მომკვდარიყო, ან კიდე უნდა მომკვდარიყო, ვინმე არ ყოფნის ის რაც მოხდა, ეს საშინელი ამბავი. ტელეფონზე დაკითხვა შეიძლება. ტელეფონზე დაკითხვა როგორ? ან ტელეფონზე რომ დაერეკა ტელეფონი. ახლა ტაქსის მძღოლი იზახსო ტელეფონი არ ქონდა და იმიტომ რომ ტელეფონი ტაქსის მძღოლის მას არ ქონდა. ვისაც ქონდა, ვისაც ქონდა, იმას დაურეკა. კაპიტანზია ამ ჩვენებაში წერია რომ ტაქსის მძღოლ ტელეფონის ნომერი არ ჩააწერეს და მას უთხრეს რომ სამჯერ სიგნალიდა დაიფიქსირებინა ინტერტორიზე და შემდეგ გამოვიდა და შენი ინფორმაციით რასაც ახლებიანი წერს ჩვენებაში. მან დაურეკა ლუკას ბეჟანიშვილს რომ გამოეგზავნა ტაქსი, ტაქსის მძღოლს სამჯერ დაესიგნალებინა. და დაურეკა ტელეფონზე, ვინაიდან მას ეშინდა. ეს ეცეთ ტელეფონზე არ ტყუილია. ეს არის აბსოლუტური წმინდა წყლის ტყუილი. სამჯერ მიეცა სიგნალი, რომ მიმხვდარიყო ჩემი დაცვის ქვეშ, მიყოფი რომ ის იყო ნამდვილად მისი მანქანა, გამოსულიყო და თქვა უნდა შიში ქონდა. ამას ვინ ამბობს რომ შიში არ ქონდა? მისთვის ჩავიდა ხალხო იქ შიში არ ქონოდა, მაგრამ ჩავიდა და ტელეფონი არ მქონდა და ტაქსის მძღოლი რას ამბობს? ეს ტაქსის მძღოლ შეეკითხეთ. მე შემეკითხეთ იმას, რასაც ახლებიანი ამბობს. საინტერესებს ბუდიში კითხვა ვერ დავასრულე. თუ მან მოიფიქრა იმდენი რომ ტაქსის მძღოლ სამჯერ უნდა დაესიგნალებინა მოსოლოდენი საფრთხის გამო გამოსულიყო ბუჩქებიდან, რატომ ვერ მოიფიქრა მან და რომ დაერეკა პოლიციაში? სადაც რაღაცა საერთოდ გიგმარი რამდენჯერ გიფასო ეგ გამიარეთ უკვე. კარგი გულია თქვენი ბაზა. მეგობრებში დაინახეთ სადა პოლიციაში.
უბრალოდ მეგობრებში დაინახავ სნა ვინც გაახსენდა იმას დაურეგა ეს ნიშნავს თუ არა საბაროდ და შეუწყობინებლობას დაფარვას რომელიც ეს უკვე გამოძიების საქმეა და არა თქვენი საქმე ეს ჟურნალისტების საქმეა რა არჩევი საქმეა რა ეს არის გამოძიების საქმე გამოძიება ჩემი საქმეა ხალბატონზეა მეც პასუხობ პასუხობ ჩემს ეს ეს საკითხზე კიდევ ამ მუსაუბრე გადავაკეთე და მე ჩაგეკითხეთ ამ უცნობთან დაკავშირებით როდესაც ისე ჩვენებაში კი ბატონო მაპატიეთ მაპატიეთ გადა მე იმენი კითხვა დამისვესო გადავედი სხვა საკითხზე როდესაც იქ მივიდნენ ლისე რო წავიდნენ ის 6 თუ 7 კაცი დარჩა ეს 6 კაცი ხო მოდიან თბილისის მიმართულებით არაგვის ხიდზე ეს ძალიან გაქხასიაცი არიან ვიდეოში ჩანს რა მდგომარეობაში მოდიან ისინი ხო ამ დროს ჩერდება მანქანა მანქანიდან გამოდის ორი ანუ ბუმბერაზი ადამიანი ასე წერს დიდი ადამიანი იმით არ ყინის ხელჯობით ერთს უფნებს ანუ კოკოს ვარცხები და ხდება ფეხზე ეჯოფი მეორეს ქათამაძეს გადახსნილი აქვს სახე და იქვე ვარდება და ესენი მორბიან. ანუ მორბის ახმედიანი, მორბის შაქარაშვილი, მორბის ამირხანაშვილი და ფოტოგრაფი არ ვიცი სად არის. არ ვიცი უკვე სად არის. ანუ პირველ რიგში შეიძლება. არ ვიცი ხო? ამის შემდეგ ისინი თითქმის გადმორბიან არაგვის ხის თითქმის 1 კილომეტრი, რომელიც მე ასევე ფეხით გავიარე პირველ საათზე. იხედებიან უკან და მათ არავინ არ მოსდევს. ბრუნდებიან უკან თავიანთ მეგობრების საშუალებით რა მდგომარეობაში არიან ისინი, იმიტომ რომ ორივე იქიდან ყავდათ დატოვებული. მოდიან ისევ იმ ადგილზე, სადაც დატოვეს მეგობრები და ხვდებათ ერთი ქათამაძე, მეორე არის წასული, ეტყობა უშველა თავს. როგორც შემდგომ გავიგე, კაცი გააჩერა და გადაუდგა ტაქსესე და გამოვიდა თბილისში. ანუ გოგო როდესაც მიუახლოვდნენ ქათამაძეს და უნდა შეეკითხონ რომ რა ხდება სადა ხართ როგორ ახართ ან მეორე სად არის ამ დროს ჩერდება მეორე უფრო მუქი ფერის მანქანა ის ვერასახელებს მანქანის დასახელებას ან სხვა რამეს მხოლოდ მუქი ფერის მანქანას ამბობს მანქანის მანქანა გაჩერებული არც არისო რომ მარჯვენა მხარე იღება ორივე კარები და გადადის ისე ორი მამაკაცი და გინებით უკვე მორბიან და მე უკვე დავიძახე რომ უნდა გავიქცეთ და გავიქეცეთ უკვე. ისევ იმ მიმართულებით გარან ცხეთის მიმართულებით გარბიან ისევ, ისევ კილომეტრს გარბიან, ჭრიან ქუჩას, მოპირისპირე მხარეზე გადადიან და ისევ გარბიან. სანამ გაუბოდი მანამ სანამ არ დავინახე ანუ ბეტონის ფილა სადაც გაწყდა, ხო? აი იქ ჩაუხდი. სანამ ჩაუხდები მანამ ჩვენ უკან მოგდებდა, მივდებდი პირველი მიდიოდა შაქარაშვილი, მეორე მიდიოდი მე და მესამე მოდიოდა უკან ამერხანაშვილი. უკან მოგდებდა არა ერთი პიროვნება, მძიმეს უთქვით გინებით. მე რო ჩავხვიე უკვე და გადავჭერი მეორე ხარისხოვანი გზა და ჩავეშვი იქვე ბუჩქებში. ამის შემდეგ მე უკვე აღარავინ დამინახავს. ანუ ჩახვედის შემდეგ სად წავიდნენ ვისად დაიმალა და როგორ დაიმალეს ეს უკვე არაფერი არ ვიცი. რა შეეხება იმას, რომ დავინახეთ კიდევ დამავიწყდა თქვენი ესა. მაგრამ ერთი წუთით მაგასაც გეტყვით. ის რომ მე დავინახე და შაქარაშვილს მისდევდნენ, ეს არ არის მართალი, იმიტომ რომ ის ფიზიკურად ვერ დაინახავდა და ლოგიკურად რომ იმჩელებს, როცა უხვევს ადამიანი ის პირდაპირ ვერ ხედავს მერე რა ხდება, ის მიდის თავის გადარჩენის მიზნით მიდის რომ სადღაც დაიმალოს, ხო? მაგრამ მანამ სანამ ჩავხვდი კი მოგდებდა არა მარტო შაქარაშვილს, ყველას მოგდებდა ის ორი თუ სამი პიროვნება. ზუსტად ვერასახელებს არა ერთი პიროვნებაო. რა შეიძლება იმას ვინ დაარტყა? ანუ როდესაც პირველად მოვიდა ფეტრი ფერის მანქანა, გადმოვიდა რკინის ხერჯობით, იმათ რომ დაარტყა ორს, მე შემოვტრიალდი, გასაქცევად მოემზადე, შემოტრიალება და ვიღაცამ მუშტი დამარტყა წვირის და შუბლის ანეში და გამისტა, გამიხეთქა ეს წვირი. მაგრამ მეც მოუქნია ხელი ინერცი, მოუქნია ხელი, მაგრამ ის იმას ანიშნავდა მოხდა თუ არ მოხდა და გამოვიქეცი. იძულებული ვიყავით რომ გამოქცეული. ეს იყო მამბობს მაშინ. ანუ ამოცნობის მიზნით ამბობს ამას, რომ როცა გამოძებელი იქნება ვინ იყო
იყო იმ იმ ხელები არიდნენ ამ რა ზომითაც ის ხალხი იყო, ანუ გუმბერაზე ხალხი იყო, ისინი ვინც იმათ დაარტყა, ჩემთან ვინც იყო და მე ვინც დამარტყა, იყო ჩემი აღნაგობის ანუ ჩემთანა, ოღონდ ჩემზე ასაკი დიდი იქნებოდა, იმიტომ რომ ცოტა დიდი იყო ჩემზე. ის იყო ვახასიათებლებსო, ვერ ამბობს, იმიტომ რომ იქ იყო ღამე და ღამეში ამას ვერ დაინახავდა თან წვირში. თან წვირში რო ხდება და თან წამგერ მოტრიალება და უცებ წვირში ხდება, ეს ძალიან მძიმეა ამის დანახვა. ფაქტია, თავდაპირველად ის ამბობს, რომ ახასიათებს და ამას შეუძლია. შეუძლია ამოწნება კი ბატონო, მაგრამ ჩვენად გვითხავს პირველ ჩვენებაში არ არის. დეტალურად ამოწნება არ შემიძლიაო, იმას შემიძლიაო, ამას არ ამბობს. ამოწნება შემიძლიაო და ჩვენ სილუეტის ამოწნება შემიძლია მხოლოდ. დეტალურად როგორი წვერი ქონდა, როგორი თვალი ქონდა, როგორი თვალი ქონდა და როგორი ტუჩის ჭრილი ქონდა, ამის ამოწნება არ შეუძლია. პრინციპში ისე, კი, როგორი იყო ფიზიკურად ის, ამის დანახვა წამიერად დაინახა და ამას კი ბატონო დღესაც ვამბობ. დღესაც ვამბობ, სილუეტის ამოცნობა კი ბატონო შეგვიძლია. მაგრამ დეტალური ამოცნობა კი არ შემიძლია სიბნელის გამო და მართლაც იქ ისეთი სიბნელე იყო, რომ თვალში ფიცვე მიტანდი, ამას ვერ ამოცნობ. შანსი არ არის იმისი, რომ დეტალურად ამოცნობა ვინმესი გახორციელებულიყო იქ, მით უმეტეს ასე წამებში. და ამ ამოცნობაზე იყო ამოცნობის საქმე. არა, როცა იმან თქვა, რომ სილუეტის ამოცნობა შემიძლია, სილუეტის ამოცნობაზე უკვე გამოცდილებმა აღარ გაიყვანა. ეს უკვე მათი გადასაწყვეტი იყო. ამ მოდით, როცა ხვდებოდი, როგორ გარკვეოდა, ვინდიბოდა, ვინდიბოდა, ვინ იყო მის უკან. ამბობთ, რომ შაქარაშვილი მის წინ მიიბოდა. თუ ამბობს ამიხანაშვილი, თუ ამბობს ახლებიანი, როცა თვითონ ბუჩქებში ჩაჯდა, მის წინ მიმავალი შაქარაშვილი დაინახა რა მიმართულებით წავიდა. მის წინ იყო გარკვეოდა. შაქარაშვილი ხეთა წარმოიგინე, შაქარაშვილი თვითონ და ამიხანაშვილი არ ებოდიში. კარი გაკეთეთ ხალხო და გაჩუნდეთ. შაქარაშვილი თვითონ და ამიხანაშვილი მირბიან წინ. მან უცებ ნახა ჩასასწრული ციცაბო ისიც, მაგრამ ამას არ მიაქცია ყურადღება. თავის გადარჩენის მიზნით ყველაფერს აკეთებს ადამიანი, მაშინ ამის გონება არის მხოლოდ ჩართული, ჩავიდა იმ დაღმართზე, ოღონდ წინ უკვე ვეღარ გაიხარო. ეს მიიხედება თავისკენ, ხო, სადაც მიერვის იკითხება. წინ რა ხდება, იმან უკვე აღარ იცის, მაგრამ მართალია თვალებით ვერ ხედავს, მაგრამ იმან ხო იცის, რომ მიზდევე, ანუ თვითონაც მოსდევს. მარტო შაქარაშვილს კი არ მოსდევს. ყველას მოსდევენ ესენი. და ყველას მოსდევენ თვითონ, როცა ჩავიდა იქ, მაშინ ის მოდა ხმა, გამოდით, თქვენი დედა აგინებს ის ვინც მოსდევს. ვერ ჩავიდა აი მომენტში, ვიდრე ჩავიდა და შაქარაშვილს ხედავს. ვერ ხედავს, არა, ვერ ხედავს, სიგნელია, ვერ ხედავს და თან ძალიან სწრაფად ანუ ჩავცურდიო, იმიტომ რომ წინა დღეებში იყო ნალექი მოსული და თან პლასტმასის ბოთლები და უკვე ჩააცურა. კი ბატონო. ორი იმის წერეთში ხელახლა იყოს პროკურატურა, შეგაცეთ სამშვიდობო საქმეთა კომიტეტში მოვიდა იყოს. შეიძლება ვარაუდო ეს დაკითხვა. არა. როდის დაკითხავს? არის. შაქარაშვილთან ოჯახთან გუშინაც ჰქონდა კომუნიკაცია, გუშინ მოხდა საშინელი და საზარელი ფაქტი, ჟურნალისტები მიუვარდნენ შაქარაშვილის დედას სახლში, პირდაპირ სახლში და ეუბნებიან თქვენ იცით თუ არა რომ თქვენი შვილი მკვლელია, თქვენ იცით თუ არა რომ ბრალი აქვს წაღებული შაქარაშვილის დედას. ბოდიში ამი ის ახლედიანის დედას. აბა კი, შაქარაშვილი ახლედიანის დედას ეუბნები რომ თქვენი შვილი მკვლელია, თქვენ შვილს ბრალი აქვს წაღებული მკვლელობას. აბა ასეთი შეიძლება შაქარაშვილის ოჯახთან არა არ ქონია ურთიერთობა. არ მემორჩილება არც ფეხი და არც ენა რომ ლივიდე მათთან, კი მართალია სამძიმარს უცხადებ ყველა გამოსვლაზე, მაგრამ მათთან ეს არის ჩემთვის საშინელება, ძალიან დიდი სტრესი და ძალიან დიდი უბედურება მოხდა. და ეხლა ამ ცრუ ინფორმაციას, რაც მე ინფორმაციას არ ვავწერე, უკვე ერთი კვირაა, ხო? და მწყობთ ინფორმაცია. არამარც ახალი ინფორმაცია ამიტომ ვავწერე. რაც ერთი კვირის მანძილზე რაც ინფორმაციები გავიდა, ეს არის ყველა ცრუ ინფორმაცია. არავის არ გაყენებთ უხერხულ მდგომარეობაში, მაგრამ ვინც გავავრცელა ის ინფორმაცია, მანე მიიღოს თავის თავზე
და ეს რომ შაქარაშვილის ოჯახმა დაიგო, იმიტომ მის მადამ გააკეთა ის რაც გააკეთა და მათ სწორად გააკეთეს ეს, მაგრამ ახლებიანი არ არის შეცვლილი ჩვენები წარმოგგენილი, არ შეუცვლია მას ჩვენება და ის ჩვენება. ხახო, ერთ რამეში დამეწმუნეთ. ადამიანი, რომელიც ორ ჩვენებას, სამ ჩვენებას ერთი და იგივე სიტყვებით ამბობს და გადმოგწევს, ამაში უნდა შეგვეპაროს ეჭვი, რომ ის ნამდვილად იტყუება, იმიტომ რომ ერთი და იგივე ამბავს, ერთი და იგივე სიტყვებით ადამიანი ვერ მოყვება, ეს არის წარმოუდგენელი. შინაარსი კი ერთი და იგივე უნდა იყოს. რაც შეეხება საფრანგეთში გამოჩენილ მიკროავტობუსს და ავტობივანიშვილის ნაწილს, აი ამ საქმეს. კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის ჟურნალისტური გამოძიების ნაწილი. მე მივესალმები ჟურნალისტურ გამოძიებას, არ მაქვს ამასთან პრეტენზია არანაირი, მაგრამ მე ვერ გავაკეთებ ინფორმაციას ოფიციალს, იმიტომ რომ მე ოფიციალურ პირი ვარ ადვოკატი და ჟურნალისტურ გამოძიებაზე კომენტარს ვერ გავაკეთებ. ის რომ საფრანგეთში ჩნდება ახალი ავტომობილი, მიკროავტობუსი, ეს ვერ როგორც ადვოკატს არ მიჩნდა ყოველ ეპისტიშნა. ეს მე რას მიჩენს და როგორ დამოკიდებულებაში ვარ მე ამ ხთან დაკავშირებით, ეს ჩემთან არის. ჩემი სუბიექტური აზრია და ჩემ სუბიექტურ აზრს ვერ გამომწვავე. ვერ გამოვაკვეთნე, აბათო. გაჩნდა ხანძარს, რომელიც გაჩნდა და გადაიწვა მიმდებარე ტერიტორია. აი ამაზე რა. არ ვიცი, მე ჩემი ინფორმაციით იქ უნდა იმალებოდე ყოფილიყო დამალული ამერხანაშვილი. როგორც მე მაქვს ჩემი ინფორმაცია. არ ვიცი, ვინ გადაწვა, რა მიზნით გადაწვა, ან რას ეძებდნენ იქ, ეს არის ა ჩემთვის მაგათაც ცოტა დამაბნელია, იმიტომ რომ იქ არაფერი არ უნდა ყოფილიყო ისეთი, რაც შეიძლებოდა თქვა ვინმე რაღაცა სამწუხაროდ მისცემდა. არ ვიცი, ჩემთვის მაგათაც ეს არაფერი ადამიანების ყველა მიმდინარე გამოძიებაში გასაჩერებლად ახლა რამოცნობას გვაქვს, მაგრამ პრინციპულობები აღარ არსებობს, რაღაცა გადამწვარი. გაქვთ იმედი, რომ გამოძიება დასრულდება ობიექტურად და იმედი ვიქონიოთ, რომ გამოძიება დავეხმაროთ ყველა. ჩვენი ვალდებულება, როგორც ჩემი, ასევე თქვენი, ნებისმიერი ადამიანის, ვისაც კი გვექნება რაიმე ინფორმაცია, ყველა უნდა დაეხმაროთ გამოძიებას. უკვე ის კი არა, რომ საკუთარი ნებით, საკუთარი ძალით გავავრცელოთ ეს და საზოგადოებას მივაწოდოთ ინფორმაცია, დავეხმაროთ გამოძიებას და გამოძიებამ, რომ სწორი ანალიზი გააკეთოს და რა შეიძლება სწრაფად და ეფექტიანად გამოიძიოს ეს საქმე. ეს არის ჩვენი მოვალეობა, ეს არის ჩვენი ვალდებულება და გავაკეთოთ ასე. ახლა ხედავთ არალეს ხორავას ფიშეს ამბავთ, ან ვიცა იმ ფარგი ჩამოშალეს ახლა. სამო რა გიქრათ ამ საკითხზე? კი, არის. გიორგის დაკარგვის შესახებ გაიგო მეორე დღეს, როდესაც ის ურეკავს ანის, ხო? ანის ამის გადაჩავას, რომელიც დაბადების დღეც იყო. იპოვეთ ყველა ბიჭები, იპოვეთ და ის ამბობს, რომ გიორგი შაქარაშვილი არ არის ნაბმე, მე რას აპირებთ? რას აკეთებთ ამ დღეს? რატომ არ ურეკავთ მშობლებს? რატომ არ ურეკავთ პოლიციას? ამას ეუბნება ის ანის. და თვითონ რატომ არ მოიკითხა? თვითონ ტელეფონი არ ქონდა, იმას გიორგი შაქარაშვილი ტელეფონი არ ქონდა, არ ატარებდა ისაც უნდა. ამიტომ არც იცის საწარია. ინანდა შემთხვევაში ამბობს საფლედიანი, ხელ ღამეს იქ გავატარებდი, მე რომ ცოდნოდა რომ შაქარაშვილი ჩემი მიმართულებით წამოვიდა, ანუ არაგვის ღობი, ხელ ღამეს იქ გავატარებდი, წყალში ჩავიდოდი, ყველაფერს გავაკეთებდი რომ ის მომეწებნა, იმიტომ რომ იქვე დაახლოვდნენ, იქვე დამეგობრდნენ არაგვის ხიდზე, ხელი გადახვეული და ისე მიდიან. იმოდენად ძალიან დადებითი ადამიანი ყოფილა გიორგი შაქარაშვილი. აი ამიტომ ძალიან წუხს, ძალიან ნერვიულობს, დღესაც სტრესიდან გამოსული არა და ამას დაემატა კიდევ დედამისის სტრესი და დღეს კიდევ 7 საათზე ისევ სასწრაფო გამოიწვია. დღეს არ ნანობს, რომ პოლიცია არ გამოიწვია. რა თქმა უნდა ნანობს, რა თქმა უნდა ნანობს. აი ამ გადასახედიდან ამ ჭუაზე რო ყოფილიყავიო, რომ მე იმდენად აღებებული არ ყოფილიყავი, რომ უკვე ვეღარაფერს ვეღარ გძნობდიო, გარდა საკუთარი ხალისაო და საკუთარი გულის ცემა მესმოდა მხოლოდ მეტი არაფერიო, რა თქმა უნდა ყველა შევატყობინე. ისე გავესიანდეთ ფიქრს, თუ საიდუმლოა. ვინ? მაგრამ ის თანდაკავშირებია. არ ვიცი.
არ ვიცი, ძალიან განერგებულია, მინდა გითხრათ, რომ ეს არის საშინელი ფაქტი, რაც მოხდა და ღმერთმა ნურავის გამოაცხადებიოს ეს ელემენტარული მე გინ თქვენ, ღმერთმა ჩაგვაგდეს ამ მდგომარეობაში, მაგრამ შეიძლება უარესად დავიბნეთ და შესაძლებელია რომ ვერაფერი ვერ მოვახერხოთ. გარდა იმისა, რომ დავიმალოთ და გარდა იმისა, რომ საკუთარი თავი გადაგაჩინოთ. ქათამაძესთან ერთად ქათამაძეს დაუვეკა, სადახარო მისი ტელეფონი იცოდა და მანქანა რომ მოვიდა ქათამაძე აიყვანა და წამოვიდა. ერთად არიდნენ იმ. არა, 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 ერთად არიდნენ. ქათამაძემ უთხრა რომ მეც შენთან ახლოს ავარო. ანუ და ნუგეშინიაო, წავიდნენ ყველაფერი ნორმალურად არიო. ნუგეშინიაო, ანუ ეს იმდენად დაბნეული და განადგურებული იყო. ეტყობა ქათამაძემ, რომელსაც გადახსნილი აქვს სახე, იმანაც ისიც კი მიხვდა რომ ძალიან შეშინებული იყო. ადამიანი ვერ ავალაპარაკე ხალხო, გამოძიებაში ადამიანი ვერ ავალაპარაკე, გამუნჯებული იყო. ამაზე მეტი რა გითხრათ? ახლებიანი იყო, ხომ არ ამბობს? აი მაგალითად პირველი ინციდენტის დროს იყო თუ არა დაშავებული მასთან ერთად დანარჩენებთან ერთად გიორგი შაქარაშვილი? ჰქონდა თუ არა მას რაიმე დაზიანება პირველ ჯერზე ჩამოსული ინციდენტის დროს ან მეორე ჯერზე? ამბობს რა იმას, რომ ამას არა, არა შაქარაშვილის მონაწილეობა არ მეუღია არცერთ კონფლიქტში. ამას ტრასაზებული ხო? არც ტრასაზე. და სად იყო მაგ დროს ეგიცი? შაქარაშვილი? თავის და ვითედ და წინედგა. არა, შაქარაშვილი უკან დგა. შაქარაშვილი როდესაც ეს მეორე მანქანა როდესაც მოვიდა და ეს ამბობს რომ უკვე გავიქცეთ შაქარაშვილი წინ ანუ აქ დგას ახლედიანი და აქ დგას ყოფ შაქარაშვილი. ანუ შაქარაშვილი უკვე წინ გარბის. და შაქარაშვილი იმედად სწრაფად და სწრაფად გარბოდა რომ მასზე წინ წავიდა.